ფესვის იყო გამოსული. არავის არ უნდა და ვინმეს დაჩაგვრა. მაშინაგანად ყველამ გადალახა ის, რასაც სიკვდილიშეში ქვია. ყველა იყო გმირი. ჩვენ სოფლიო ისეც მიგვიღებს, როგორებიც ვართ. აბა შევხედოთ თითოეულ ჩვენთანგანს. ჩვენ ხო ყველანი გავსხოვდებით ერთმანეთისაგან, ვინ იყო აქ დემოკრატიის უქურა. გადავიხედოთ და რა ხდებოდა 26 მაისი გავიხსენოთ, 7 ნოემბერი გავიხსენოთ და ყოველდღე მაგე იყო, მაგი ხდებოდა საქართველოში. დღეს გამოდიან ეს ვაჟბატონები და რაღაც ჩვენზე ლაპარაკობენ, რაღაცა ცოტა ჭკვიანად იყვნენ და არ შევეშალოთ. იმ ხალხში არ შევეშალოთ, ვინც პასუხს არ მოთხოვს. პარპაშის დრო უნდა დამთავრდეს. მაგათი პარპაშის დრო. ჩვენ ვერანაირ უცხოეთი ვერ გვაიძულებს, რომ მაგათ დავემონოთ და ეხა მაგათ ასეთ რაღაცებს უყუროთ ხან. არც ვიცი რა, რას უწოდებდნენ დღევანდელ აქციას. ხან მაგის ხარდაჭერები გამოვიდნენ, თვითონ ვითომ არჩანდნენ. რას უშვებოდნენ, ციხეებში აუპატიურებდნენ და ვიზე გამოდიან. დღეს ვიზე ამბობენ, რომ მოძალადეები ვართ. ბიზნესებს ართმევდნენ. კანონს ყოველდღე ცვლიდნენ. ცოტა ვაჟკაცურად დახვედრათ უნდა დახვდებით ჩვენ ვაჟკაცურად. არავის არ ვემუქრებით, მან ჭკვიანად იყონ მართლაც. ერთხელაც იქნება, ერი არა პატიებს. ჩვენ ვცდილობთ იმ რეჟიმში ვართ, რომ ითხოვონ პატიება, მიხვდნენ თავიანთ შეცდომებს და ძალიან ძნელია მაგაზე პატიება, მაგრამ შევესწრებით, რომ ვაპატიოთ. ჩვენს დავეხმარებით მაგაში. თორე ერთხელ დაბადებულები ვართ. ჩვენ არაფერს არ ვკარგავთ, მაგენი მართლა კარგავენ რა, მოპარულ ფულებს, ბიუჯეტის ფულებს, მილიარდებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კურდულ სამყაროებზე და იმაზე ლაპარაკობენ, ზოგი ვისი ცოლი იყო, ზოგი ვისი და ვის რას გიხსნიან? ვის რას გეუბნებიან, როგორ შეიძლება მორალს გვასწავლიდნენ? ეს იყო ერის დაკვეთა, დღესაც ხდებოდა. კარგად იცით, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ 2.5 მოანდომა 5000 კაცის შეკრებას და გაიძახოდნენ რამდენი ხალხი შევაგროვა. დღეს ხალხი თავისით გამოვიდა. იცოდნენ, რომ იკრიბებოდნენ, დილით არავინ არ იყო თითქმის, ხო? და რამდენი გამოვიდა 100000 და მეტი. საჭირო რომ იყოს, რამოდენიმე მილიონიც გამოვიდოდით. ამიტომ ჯობია, რადგან ამ ქვეყანაში ვცხოვრობ, იცხოვრონ ისე, რომ ქვეყანას განვითარებაში ხელი არ შეუშალონ. ჩვენი გზა ევროპული გზა და ისინი მისტილობენ, აი ასეთი აქციები სტილობენ ისინი, დღეს ვინც ქართველებს უპირისპირდებოდა, რომ რუსეთის ორბიტაზე მოისროლოს ქვეყანა რა, ვითომ დემოკრატები არიან, მაგრამ სინამდვილეში რუსეთის არათუ ისინი არიან ორბიტაზე გადამსროლები, არამედ სერიოზულად ფიქრობთ, რომ საერთოდ იმათ ემსახურებიან. სანამთავრობა შეიძლებოდა 1 ოქტომბრამდე. აფხაზები იდგნენ დინარე ენგურზე. როგორც მთავრობა შეიცვალა, რუსები დადგნენ. თქვენ თვითონ იფიქრეთ. მერთმა დაგლოცოთ, მერთმა გაგახაროთ. და ყველას მოუწოდებ ქართველი ერის ნეობას და ღირსებას ასე ნუ შეეხებიან. არასამთავროები რა პროვოცირებას აკეთებდნენ, ან მაგათ შეგზავნილი ხალხი, ეს სხვა საკითხია. ამიგეთ ჩვენ არავინ არ დაგვიზიანებია პირველ საათზე, რომ წამოვედით. პირველისთვის წამოვედით, ცოტა პირველი არც იყო, როცა წამოვედით სამებაში პირველი პარაკლისი რომ გადავიხადეთ, ერთი დაშავებულიც არ იყო. ამიტომ კიდე მოუწოდებ იმათ, ჩვენზე ლაპარაკს თავი გაანებოთ. სადმე შევხვდებით ხომ? ქუჩაში შევხვდებით, სადმე შევხვდებით? სულ სამსახურებს შეყუჟულები ხო არ იქნებიან და არ ეშინიათ მე რო შეხვდნენ? სიმართლეს თვალებში ხო უნდა ჩახედონ? უქარით კი არ ვემუქრებით, მაგრამ ერთხელაც ამოვა ყელში და მიიღებენ იმას, რაც ეკუთვნით.